მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ეს კლასიკური ტარო. ასე თემაზე, ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. რა უნდა იცოდეთ და რა არიცით? ნახოთ, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. რა უნდა იცოდეთ მასზე და რა არიცით? აბა ვნახოთ. შვიდ პოზიციად გაიშლება ტარო. პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე, გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა. მესამე, სიყვარულის სიძლიერე. მიზიდულობის, მუხტის სიძლიერე. მეოთხე, მისი გრძნობები, რასაც აჩენს, რასაც ამჟღავნებს მისი გრძნობები. ნახოთ აბა. მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. მეექვსე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად არის ასეთი რამე. მეშვიდე, სამყაროს თვალით დანახული. აი ეს თქვენი ცხოვრება, ეს სიტუაცია. ნახოთ აბა, როგორ ხედავ სამყარო. პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავთ აბა? თქვენ ამ ურთიერთობაში. ურთიერთობა არის ასეთნაირი, ცოტა არ იყოს სანერვიულო, დაძაბული, და თქვენ ფიქრობთ, რომ დასრულდა ეს ყველაფერი და მორჩა რაღა გააცოცხლებს ამ ურთიერთობას, ხო? აბა ვნახოთ ერთი. მეორე, გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა თუ არის კიდევ, აბა შევხედოთ. გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა. აქ ამოვიდა სამიანის თასები. შევხედოთ აბა, თლად არ მომკვდარა ეს ურთიერთობა, აბა შევხედოთ ერთი რა ხდება. რა ხდება? აქ ჩანს ქალბატონი, რომელიც მარტოა, მარტო იმყოფება. მას არ ყავს გვერდით მეორე ნახევარი, შეიძლება თქვენც იყოთ ქალბატონო. მას არ ყავს მეორე ნახევარი, თუმცა ფინანსურად კარგად გრძნობს თავს, კარგად არის, კმაყოფილია. მესამე, სიყვარული სიძლიერე. მოდით ვნახოთ, რამდენად ძლიერია ეს სიყვარული, იმიტომ რომ შეიძლება ეს იყოს დაპაუზება და არ იყოს უბრალოდ დასასრული. როცა დიდი სიყვარულია, იქ ადვილად არ ხდება დაშორება. აბა შევხედოთ ერთი. სიყვარულის სიძლიერე. სიყვარულის სიძლიერე. აქ არის ესეთი სიტუაცია, კი ბატონო, იყო სიყვარულის სიძლიერე. იყო სიყვარულის სიძლიერე და სხვათაშორის სინანულით ჩანს ამ ურთიერთობაზე. ურთიერთობასთან დაკავშირებით სინანულით ჩანს. შემდეგ ვნახოთ მეოთხე, მისი გრძნობები, რასაც აჩენს. აბა შევხედოთ ერთი. მისი გრძნობები, რასაც აჩენს. ამპირონებას, იცით როგორ არის, ამპირონებას კიდევ არ უნდა ბოლომდე გამოაჩინოს თავისი გრძნობები. მალავს. მალავს, ნახეთ, აქ ჩანს კოშკი. თითქოს რაღაცამ გააფუჭა ეს ურთიერთობა. აი პირველი არკანი მინდა გაჩვენოთ, რაც ამოვიდა და არ მიჩვენებია. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩანხართ აი ასეთნაირად. თითქოს რაღაცა დასრულდა ამ ურთიერთობაში, თითქოს რაღაცა დამთავრდა. მეოთხე, მისი გრძნობები, რასაც აჩენს. მისი გრძნობები ბოლომდე არ აჩენს კიდევ ეს ადამიანი, იმიტომ რომ ნაწყენია თუ რაღაც აი ამდაგვარი რაღაცა ჩანს. მეხუთე, მისი გასული, მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. ამ ადამიანს ძალიან უყვარხართ თქვენ, ქალბატონო. ძალიან და ძალიან განცდებში არის. კი ბატონო, განცდებშია. თქვენ ჩათვალეთ, რომ თქვენი მორჩილია ეს ადამიანი. თქვენ ახდენთ მის მანიპულაციას. ამ ადამიანს თქვენ უყვარხართ და უთქვენოდ ძალიან უჭირს ყოფნა და ცხოვრება. მეშვიდე, სამყაროს თვალით დანახული ეს სიტუაცია, როგორც ჩანს აბა. სამყაროს თვალით დანახული ეს სიტუაცია, როგორ ჩანს. ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯებს. ნახეთ, კვერთხების რაინდია. ცეცხლოვანი ტემპერამენტი, ცეცხლოვანი სურვილი თქვენთან მოსვლის და შეხვედრის. ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯს და ეხლა შევეკითხოთ უკვე, ნახოთ აბა, 78 კარის ტარო. თქვენი ერთად ყოფნა.
განვავრცოთ ახლა ეს თემა. 78 კარის ტაროს რა პასუხი ექნება? აბა ვნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის? რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის, ნახოთ. ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. ნახეთ, თასების რაინდია მოვიდა. ამ ადამიანმა იცის თქვენი მნიშვნელობა, დგას ნაბიჯებს. დიახ. დგას ნაბიჯებს. მთლიანად ემოციებშია. შეიძლება ითქვას, რომ აი ტირის. ტირილამდეა მისული. აქ ჩანს, სხვათაშორის იგივე კარტი გამოჩნდა ამ კლასიკურ ტაროშიც. მოგივიდათ კონფლიქტი, რაღაც ისეთი შელაპარაკება. კონფლიქტი, რაღაცა თითქოს კამათი. თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში, გახვიდეთ თუ დარჩეთ. მინდა გითხრათ, რომ მომავალში თუ გადაადგავთ ნაბიჯს, უკეთესი პერსპექტივა გაქვთ. ხოლო თუ დარჩებით, ხო, მაშინ დარჩებით და დარჩებით წასულში, მაგრამ მომავალში კარგი სინათლე გიჩანთ და რაღაცა წარმატება. ნახოთ, აბა მისთვის რა ადგილი, მის გულში რა ადგილი გიჭირავთ თქვენ? ძალიან დაბნეულია ეხლა, მაგალითად ეხლა ამჯერად, აი ამ წუთში არის ძალიან დაბნეული. ტუზის თასები ამოვიდა, მისი ემოციები, მისი ფიქრები და რაღაც ახალი იწყება ამ ურთიერთობაში. ახალი. განსაცდელი საერთოდ არის მტკივნეული, ხო? განსაცდელი არის მტკივნეული, ემოციურად განიცდის ადამიანი განსაცდელს. და აი ეს განსაცდელი, რაც მოხდა ახლა თქვენ შორის, ეს კონფლიქტია თუ რაც არის, ეს თქვენ დაგანახებთ თუ რამდენად გენატრებათ ის ადამიანი, რამდენად მნიშვნელოვანი და მოსანატრებელია ის ადამიანი თქვენთვის და ისიც იგივეს განიცდის. ისიც ფიქრობს, რომ ენატრებით და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ეს პატარა რაღაცა მცირეხნიანი დაშორება თქვენ დაგანახებთ ორივეს თუ რამდენად გენატრებათ ერთმანეთი. ასეთი დაშორებები მინდა გითხრათ, რომ არის თქვარი მკურნალი, ურთიერთობის მკურნალი. იმიტომ რომ თუ მოხდი, არ გაჩნდა ურთიერთობაში, რაზე უნდა დადგეს აი ეს ურთიერთობა საერთოდ ორი ადამიანის? მოხდი ხო უნდა იყოს, ინტერესი ხო უნდა იყოს? აი აქ ჩანს ქურუმი ქალი. თქვენ ჩანხართ ჭკვიანი, დიპლომატიური, ცოტა ჭკვიანურად ეშმაკიც. თქვენ ახდენთ მანიპულაციას. ნახეთ, როგორ ამოხვედით, შეხედეთ, ტაროც უდევს იქვე, ქალბატონი. თქვენ გაქვთ ტარო სახლში, მიმართავთ ტაროს, თუ მაგიას და ჯადოს. თქვენ ახდენთ ამ პიროვნების მანიპულაციას. და აბა ვნახოთ ამ მანიპულაციით რა შედეგს მიაღწევთ. თქვენ ამ მანიპულაციას ახდენთ ენერგოინფორმაციულ ველზე, რომელშიც ისიც იმყოფება. ნახეთ, ამოვიდა მზე. დიდი ენერგიები დატრიალდება თქვენ შორის. ენერგიები, ენერგეტიკული ძაფების გაბმა, გამობმა. აი ნახეთ, 19 არკანი ამოვიდა. ტემპერატურა მატულობს, მუხტიც მატულობს. აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. ანუ საუბრობთ რაზე? ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. კი ბატონო, ეს ახასიათებს ნამდვილად, ერთს რო ამბობს და მეორეს ფიქრობს. იმიტომ რომ არ არის ჩამოყალიბებული ადამიანი. თქვენ იბრძვით აი ამ ადამიანისთვის, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ უბრალოდ გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. ეს ადამიანი არ არის ბოლომდე კარგად ჩამოყალიბებული. ექვსიანის მონეტები ჩანს, აქ ღვთის მადლი ამოვიდა, სიხარული. რას თქვენ გაგახარებთ ამ ეტაპზე, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ეს არის მისი გამოჩენა. აი ეს გაგახარებთ თქვენ, აი ეს გაგახარეთ. აბა ნახოთ ახლა, რას მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის აღდგენა?
რას მოგიტანთ? მოგიტანთ, ნუ ემოციური კაცია, სიყვარულის სიყვარული და რომანტიული ურთიერთობის ადამიანია, მოყვარული ადამიანი, უფრო სწორად. იმპერატრიცა, იმპერატორი ქალი. თქვენ მნიშვნელოვანი ქალი ხართ მისთვის და თქვენზეა შეყვარებული ეს ადამიანი. თქვენზეა შეყვარებული ეს ადამიანი. თქვენთან უნდა დაბრუნება და ელოდება თქვენგან რაღაცა მინიშნებას, რაღაცა ნაბიჯს, რომ ამ ადამიანმა უბრალოდ იმ დღესვე წამოვიდეს თქვენკენ. აბა ნახოთ ერთი თქვენი ნაბიჯები მისკენ. არა, უბრალოდ თქვენი ზარი თუ თქვენი SMS-ი თუ რაც არის სოციალურ ქსელში, აბა ნახოთ თქვენგან რა ისმის მისკენ. თქვენგან არაფერი. აბა მისკენ ნახოთ. ის თუ გადმოდგას ნაბიჯს. ის თუ გადმოდგას ნაბიჯს, აბა ნახოთ, შევხედოთ. კი ბატონო, ის გადმოდგას ნაბიჯს, ის ვერ მოიტყვეს, ნახეთ, შეყვარებულები, აი ესე ჩანს, თქვენი შეხვედრა შემოგარგებო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, შეგიძლიათ დონაციაც, ასე ვთქვათ, დონაციის სურვილი გამოხატოთ თქვენ ვიდეოს ქვემოთ, წერია ეს ყველაფერი. მოკლედ, შეყვარებულები, თქვენი შეხვედრა ჩანს, მოკლედ და კონკრეტულად. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. 599 577 343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.